მოგვიერთდება ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. ბოდბელი ეპისკოპოსი მეუფე იაკობი ოპოზიციას აკრიტიკებს და გაფრთხილებას აძლევს. მისი თქმით, როგორ მოქცევასაც ოპოზიცია იმსახურებს ისე რომ მოექცეს ძალიან ბევრი პოლიტიკოსი დაზიანდება და ხალხი მათ სხვანაირად შეხედავს. სასულიერო პირების განცხადებები დღეს სამების ეკლესიაშიც გაკეთდა. მეუფე იაკობი ქადაგების დროს ვანისა და ბაღდათის მიტროპოლიტის მეუფე ანტონის მიმართ გამოთქმულ კრიტიკასაც გამოეხმაურა. ბოდბელმა ეპისკოპოსმა აღნიშნა რომ ეკლესიას და ქვეყანას დასავლური და ევროატლანტიკური მიმართულება აქვს არჩეული. თუ გონს არ მოეგებიან, აბსოლუტურად ჩემგან მიიღებენ საპასუხოს საზღვარგარეთას და აქაც. როდესაც შეტევა მიდის ეკლესიაზე, სხვა არის კრიტიკა, სხვა არის რამეს რო დავაშავებ, გამიგეთ, თქვა და გამოდიხარ და ცუდად რომ ვიქცევი. თუ ვერ ხვდები, უნდა მიმითითო, თუ ხვდები, შეგიძლიათ მაინც ჩემ ცუდ იმაზის აქციელზე ილაპარაკოთ. აბსოლუტურად. როდესაც აი ხო, რამდენი ხანე დამთავრდა აღდგომაზე გული გაუსკდა ხალხს, რომ კლასტერი არ გაშტა ხო ეკლესიის. ძალიან ხომ უნდოდათ ვიღაცებს ხო? ძალიან უნდოდათ პოლიტიკოსებსაც. ჭკუას გვასწავლიდნენ ხო? თვითონ ისწავლნენ ჭკუა. საზოგადოებრივ რა წონაც აქვთ. ჩემზე იციან რომ ვიცი მაგე ხო და ჭკვიანად უნდა იყო. ის რომ არსებობს ეკლესიასთან ბრძოლის გარკვეული ესეთი პროცესი, ამას ვეთანხმები. და აი როგორი რეაგირება უნდა მოხდეს ეკლესიიდან, ეს მოსაფიქრებელია. დასავლური ფასეულობების სახელით იდევნება ეკლესია.